ეგრეც იქნება, იმიტომ რომ ხა ჭაჭი გამომცხვარი, მერე ალმა, არაფერი ნესუნელე. არაკის როვა. რა ვიცი. დრაკონი ვიქნებით მალე. დაკენი, აი ერთი გოგო ყავდა ჟიურიში და არა და რაც ხარი აქვს ემუნები მაგას დილას კარაკი პური აჯიკა მე ნორმალურ ხალხზე ლაპარაკობ, არა ნორმალურია. Satar zero მომიტანა თუჩი. სუდადა კალიკე. რა გჭირს გოგო? ყურდა უნდა ჩააგდო. ყურდა უნდა ჩააგდო, ისე არ შვება. გადაგი არა, უკვე მოდი. ახლა გექნება ნაღდი, ავთენტური. ეს ჩემი სიმინდი. ანუ ყველაფერი გურიდანა გაქვს ჩამოტანი. ეს ქვილის გურიდანა და ეს პროდუქტი ჩვენი ხო იქიდან არის. გადასარევი, რა ჯობია. სული მაქვს როდის გავსინჯა. სამზარეულოს ომებს ტექნიკით უზრუნველყოფს. მეტრო მარტი, ყველა ტიპის ტექნიკა ერთ სივრცეში. ახლა შეგიძლიათ იქაროთ, იმიტომ რომ დრო ჩაირთო თქვენი. მიდი.